ერთ 20 ნაბიჯში ჭიშკარია მარჯვნივ. ეხლა ერთ 10 ნაბიჯში. ნუ იღებ ეხლა ჯერ მარჯვნივ, თორე კედელს დაეჯახები. მარცხნივ, ოდნავ, მარცხნივ. აი ხა მიდი. ოდნავ მარჯვნივ. ოდნავ. კიდე კარგად მარჯვნივ. ესე? ოდნავ მარცხნივ. ძალიან შვები, ოდნავ რო გეუნები, ოდნავ ხდები. აი, ეხლა სწორებით ხარ, ეგრეია ხარე. მენა ფლევის შტურმანი ვარ რა. აი ხა აქ შეიძლება Wi-Fi-ზე გადავიდეს და არ შეგეშინდეს. ფანტასტიკური, უბნამდე დაგჭა. ნახე მანქანა ამგონი. ოდნავ მარჯვნივ კიბეებია, всё, მოხვედი. ხო არ დაიღალე. ბიჭო, არა, ის შეგძნება რაღაცნაირი. ჰა? აი. გადამაგრები ჩემი ტელეფონი. Окей, Google. Включи на YouTube саундтрек из фильма The Gentleman. Вот саундтрек из фильма The Gentleman. Te, saçmalı mıydı? Evet, son kaşa. Tamam, çok harikasın. Окей, Google. Ты где? Я здесь. Окей, Google. Включи Bluetooth. Включаю функцию Bluetooth. Окей, Google. Включи на YouTube аудиокнига Стивен Кинг «Под куполом», том 2. Вот аудиокнига Стивен Кинг «Под куполом», том 2.
Лиса Джеймисон не просто держит его в руках, но агрессивно вскидывает и опускает. Здесь и Джек Эванс, бледный и мрачный. Его плакат – коллаж из фотографий женщин. Ჩემი საყვარელი ჟანრი ეს არის фэнтези, ეს არის თავგადასავლები. Джо организовал из протестующих ორივე ჟანრი არის იმ სფეროდან, რომელიც მე მიყვარს, ანუ ფიქრის სფეროდან. სადაც უნდა იფიქრო, იმსჯელო, იაზროვნო. ეს არის ჩემი ძირითადი განათლების, გართობის, დროის გაყვანის, დასვენების წყარო. ხანდახან ღამის 3 საათამდე შემიძლია ჩავუჯდე ხოლმე წიგნს და ვუსმინო. ხვალდილას არ ვარ ადრე ასადგომი. ზოგი შეიძლება წავიდეს მედალიოს, ჭამოს, მაგრამ ჩემთვის არ შეიძლება. რა უნდა გააკეთო მეტი? უნდა უსმინო წიგნებს. უსინათლო კი არ არის, ახლა საჭირო იყო მაინდა-მაინც რომ აუდიო წიგნს მოусმინო. აუდიო წიგნი შეიძლება მოусმინო საჭრის გაკეთების დროს, მანქანის ტარების დროს. უფრო მოქნილი მეთოდია მე თუ მკითხავ ადამიანის განვითარების. ეხლა ვიღაცას უყვარს მაგალითად ნამდვილი ძველი წიგნების კითხვა, მაგრამ ვფიქრობ, რომ რატო თუ არის ეს საშუალება? მას თანამედროვე ტექნოლოგიების მიღწევა, რომელიც შეიძლება გამოიყენო. ოდე. მომწეკ მაიკა. მე შემოვახში. ხო ეს ჯობია. ვი? შეგუნ ჩავიჩვა და მეხმარები? აი. ეს ხო? ეს. ტელეფონი იქნება, ხო? 2000 წლის 1 იანვარს, როდესაც დადგა 21 საუკუნე, საბრძოლო ნივთიერება ამიფეთქდა ხელში და მარჯვენა ხელის დაზიანება გამოიწვია და სრულიად მხედველობის დაკარგვა. ანუ იმ დროს არ დამეკარგა მხედველობა, მაგრამ რამოდენიმე შეცდომითმა ოპერაციამ მოსკოვში გამოიწვია შედეგი, რომ დღეს ხედავ მხოლოდ რაღაც მცირეოდენ შუქის წყაროს და ცოტათი სილუეტებს. ნუ მოკლედ სამედიცინო ენაზე ტოტალურად უსინათლო ვითვლები. აჰა. შო, ტელეფონი. კარგი ჩატე, კარგი. ხოჩას. კი, შვენი. ბოლომდე ჩატ. შო, ზის ბოლომდე. ნიკა გესმის? მოკლედ ეზოდან გავდივართ. რეალობასთან შეგუება პირველი. ყველაზე რთული. ყოველთვის გონია, რომ რაღაც ოპერაციის შედეგად მხედველობა გექნება დაუბრუნდები იგივე ცხოვრებას. მეორე რიგში რეალობის აღქმა. მართლა რთულია, იმიტომ რომ ყველა გატყუებს გარშემო. ბოროტალტ კი გატყუებს, ანუ გატყუებს რომ დაგამშვიდონ და რო არ ინერვიულო. თორე ხა ყველამ კარგად ვიცით, რომ უსინათლო ადამიანის მდგომარეობა, ანუ ყველაზე მძიმეა მე თუ მკითხავ იმ შეზღუდვებს შორის, რაც შეიძლება ადამიანს დაემართოს. მარჯვნივ. მე ვიყავი ყველაზე რაღაც პრეტენზიული ამხელა კაცი, ხო? ანუ მშობლები ჩემჭკუაზე, მეგობრები ჩემჭკუაზე. რა ვიცი, არავინ არ მეწინააღმდეგებოდა აზრებში, კაპრიზების დაკმაყოფილებაში, ანუ ვარ რაღაც უსინათლო, ვარ ცოდო და უნდა დამეხმაროს. დღის წესრიგის შეცვლა მოვიდოვე, დღის განრიგის შეცვლა მოვიდოვე და წავიდე მეთქი უნდა ვისწავლო მეთქი უნივერსიტეტში, მაგრამ არ მიმიღეს. გამიშვეს ბრაილის შრიფტის შესასწავლად, ბრაილის შრიფტზე რომ მივედი, იქ მითხრეს, რომ ანუ ესე უნდა ისწავლო, ეს რაღაც წიგნი, რვეული რაღაცნაირად ჩასადებში იყო და ნუ ერთი სიტყვით 15-20 წუთში ავდექი შუა გაკვეთილიდან და წამოვედი. არ იყო ის საჩემო ისა რა. ესე გავხდი მოცურავე. მე და მამა ჩემი წავედით და ეს როგორც პატარა ბავშვი ეს მიყვება შობელს ბაღში ან სადღაც, აი რომ იდის რაღაც ახალი აღმოსაჩენად, აი ორმაგი გძნობა როგორ ხო იცი, აი თლათაც რო არ გინდა და რომც გაინტერესებს რა.
უფრო დიდებისთვის ალბათ აი კომიდან რო გამოხვალ ადამიანი, აი ესეთი შეგრძნება რა, რომ აი სადა ვარ, რა მდგომარეობაში ვარ, რა ხდება. ორასი კომპლექსი. ხო, ორაის კომპლექსი მოთელვა. მოთელვა. ორაის ბატერფლაი ხელები. ორასი ბატერფლაი ფეხები, ტროლის ფეხები. ხო. ორაის ბატერფლაი ფეხები გვერდულად. ორასი ბატერფლაი ფეხები გვერდულად. აჰა. 100 ბატერფლაი ფეხები ზურგზე. ოკეი. 200 ზურგზე გაბანავება, სრიალზე. ხო. 50 ბრასი, 50 ტროლი, ასე 400 მეტრი და მე 100 გაბანავება. ასე 400. აი, მადლობა დიდი. რომ მივედი მწვრთნელთან, იმან რომ შემიყვანა, ანუ მამა ჩემის გარეშე დავრჩი პირველად ჩემ ცხოვრებაში, იმ ადამიანის გარეშე დავრჩი, ვინც სულ ჩემთან იყო რა. ხო და რომ შევედი ამ აუზზე, ანუ ეს ხალხი ეს რაღაც აი ბურუსი, ნისლი, აი თითქოს სიზმარში ხედავდი და უცებ ყლუპ და წყალში ჩავარდი შიგნით. ცურვა არ ვიცოდი, უბრალოდ წყალში არ ვიძირებოდი და ამოვტივტივდი და თითქოს ეს მაგია დაიმსხვრაო რა ამ შეგრძნებების და მივხვდი რომ ანუ ისეთ ადგილას მივედი, სადაც უნდა მივსულიყავი. შეგრძნებას რომ შეადარო, რომ ბრაილის შესასწავლად ვიყავი სკოლაში და იქ რომ აუზში ჩავარდნილი ვიყავი, რადიკალურად განსხვავებული იყო. უფრო ბედნიერი ვიყავი. მაგრამ ზოგადად პრობლემას წავაწყდით ზუსტად აუზზე შესვლაზე, იმიტომ რომ აუზზე ვერ შევდიოდით. პრეცედენტი არ იყო უსმერთო რომ შევიდეს აუზზე რა. და წერილი დააწერინეს ხელწერილი, რომ თუ რამე დამემართებოდა რაღაცა, ტრენერი და მშობლები აგებდნენ პასუხს ჩემს ჯანმრთელობაზე. ანუ ფაქტურად დარწმუნებული იყო მაშინ ყველა, რომ რაღაც დამემართებოდა აუზზე რომ შევიდოდი. საერთოდ ვერ წარმოვიდგენდი, რომ მე რაღაც ჩემპიონატისთვის ვიბრძოლებდი. ეს არ იყო გეგმებში. იყო უბრალოდ გეგმებში ის გამეკეთებინა, რასაც თქმელი მეუნებოდა კარგად და აი ზუსტად ამან მოიტანა მე, რომ რასაც ვთვლობდი კარგად გამეკეთებინა, მივიდა იმ დონეზე, რომ ბოლოს მსოფლიო ჩემპიონატზე პირველად ავიღეთ მედალი. ამათ წელიწადში ცურვა მომიტანა მედლების და ტიტულების გარდა ის მომიტანა, რომ ჩემი ოჯახის წევრები სულ სხვა რამეზე არიან გადართულები, ჩემი ვარჯიშზე, ჩემს შედეგებზე. ისეთი მეგობრები მომიტანა, რომლებიც, რა ვიცი, ცხოვრებას მირჩევნია. საკუთარი თავის მნიშვნელობის გრძნობა მომიტანა. ის მომიტანა, რომ საქართველოში წესრიგი შეიცვალა. დღეს უსინათლო რომ მივიდეს აუზზე, არავინ არ მოთხოვს რაღაც ხელწერილს და არ ჩააგდებს იმ მდგომარეობაში, რასაც მე ჩავარდი მაშინ. ხედავ როგორც კი დამიბრუნდება, ერთი თვე საერთოდ მარტო ვივილი ქუჩაში, ქვეყნებს შემოვივილი, სულ მარტო, იმიტომ რომ ყველაზე მეტად მენატრება მარტო ქუჩაში სიარული. ეხლა ამის შესაძლებლობა ფაქტიურად არ არსებობს, იმიტომ რომ არ მგონია რომ იყოს ვინმე, ვინც ტოტალურად უსინათლო და ქუჩაში შეძლოს დიდი ხანი ან შორს სადმე იაროს მარტომ. ეს და აზრიც რა აქვს რომ მარტო სიაროს სადმე უნდა დაათვალიეროს რომ ვივლიდი და ვიმოგზაურებდი. ჩემ შინაგან სამყაროში უკვე კაი ხანია ნამოგზაურები ვარ და უკვე ვიცი როგორი ადამიანიც ვარ. ცუდიც ვიცი, კარგიც ვიცი ჩემი.
ამას გავაკეთებთ. კიდევ ნახავდი იმ მეგობრებს, ვინც მყავს, რომელიც არასოდეს არ მყავს ნანახი. ბევრია ისეთი, ვინც როდისმე მყავდა ნანახი. თუმცა 20 წელია როცა ვერ ხედავ, უკვე ის ადამიანებიც უკვე შეცვლილები არიან. ესეთი თამაში გვაქვს მოგონილი მე და ჩემ მეგობრებს, რომ თუ ვიცნობ ვინ არის, ისე რომ სახელები არ უნდა ვიცოდე. ანუ ვინ არის. თუ მე თვითონ გამოვიცნობ ვინ არის, ეს ისე რომ ხმა არ გამცენ დაჟე. თორე ხვით ვიცნობ. Окей, Google. Позвони Туту. Звоню контакту Туту. მე არ ვიყენებ პირადად არც ერთ უსინათლოს აპლიკაციას. არის სხვადასხვა პროგრამები, რომელიც ფულის ამოცნობის, არის კიდევ პროგრამები, რომელიც რაღაცას წაგიკითხავს და გაგეხმოვანებს, მაგრამ ძალიან არაკომფორტულია. ანუ არ არის ის, რომ აი გამოგადგეს ეს ყოველდღიურ ცხოვრებაში. რა ვიცი, მე არ გამომიყენებია ყოველ შემთხვევაში. არც ერთი აპლიკაცია, რომელიც შექმნილია უსინათლოსთვის. ძირითადად Google Assistant მაქვს, რომელიც სრულიად მაკმაყოფილებს, თუმცა ქართულ ენაზე ალბათ 1%-იც არ არის ადაპტირებული ესეთი ძლიერი აპლიკაცია, როგორც Google. მეგობრებთან ერთად გადავწყვიტეთ, გაგვეკეთებინა ესეთი რაღაცა, რაც არის ექსტრემალური და არის ძალიან გასართობი. ესე თქვა, თამაშივით არის, ჩემს წინ რაც არის გამოსახულება, ის აისახება მეორე ადამიანის აპლიკაციაზე, რაღაც ან პლანშეტზე, ან კომპიუტერზე და მას ექნება დავალება ერთი წერტილიდან მეორე წერტილში მიმიყვანოს, არ უნდა მომკლას, ასე ვთქვათ, არ უნდა დავარდე, არ უნდა გამჭყლიტოს მანქანამ გადასასვლელზე, ხალხს უნდა გაუვარო გვერდი, ხეებს უნდა აუვარო გვერდი. თუ ამან მიიღო სოციალური მხარე, ჩვეულებრივ შეიძლება ადამიანმა აპად გამოიყენოს, თუ მანამდე არ გამოიგონეს ისეთი რაღაცა, რაც ადამიანს თვითონ მხედველობას დაუბრუნებს, აღუდგენს. შეიძლება ამით მანამდე გავერთოთ ცოტა ჩვენ უსინათლოები. აი მოვდივართ, ამდე ხეში უკვე. ნიჭალში ვარ თქო და მოვოთ. აიცა? 15 წუთში მოვა, 10 წუთში 15 წუთში. ახერა ხარია თიტუ. თავარი მოლოდინი რაც მაქვს მე ამ ცხოვრებაში ზუსტად ტექნოლოგიების ინდონეზე განვითარება, რომ მიაღწიონ ისეთ საშუალებებს, რომლებიც მხედველობას აღმიდგენს. იმიტომ რომ რაც არ უნდა ვთქვა ახლა რომ ეს ჩემთვის არის ძალიან ადვილი ან ძალიან რაღაცა არ ვაქცევ ამას ყურადღება, არა, ჩემი მთავარი პრობლემა არის მხედველობა. საერთოდ არაფერი არ მინდა მხედველობა მქონდეს ნეტა. იგივე მექნებოდა ზუსტად ერთ თვეში. მე სად მივფრინავ და სადღაც რუსთავის მიდამოებში თუ რამეა. აი ყანებში. ხილად. ეს ბახტურა უხეში დიზაინერია რა. ავი ალბათ 90% ჩემ ცხოვრების, ან ზოგადად ადამიანის ცხოვრების ვიზუალურ ეფექტებზეა დამყარებული. მოწმინდა ეს რა თუ არა. ნახო სამყარო, ქვეყანა, ქვეყნები, ხალხი. Давай. 1 2 3. Ой! ცოტა
დავაგვიანე. გადაგიდა? კი. ოი, ძალ მომდის? მაღალი იყო, კაი. მოემზადე 3 და გადმოვყოლებ. 1 2 3. გადაიღებ თორე კი? კი, ვიღებ. 1 აჰა. მოიცა ეს ამ ხელით გადავაგდო, ხო? ხო.